Batumis მეორე საერთაშორისო სიმპოზიუმი ლექსიკოგრაფიაში დასრულდა. სიმპოზიუმის შედეგები ორგანიზატორებმა დღეს შეაჯამეს. მასში საქართველოს სამყარო უნივერსიტეტებისა და სამეცნიერო ცენტრების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. საერთაშორისო სიმპოზიუმზე დასასწრებად ცნობილი ლექსიკოგრაფები და ენათმეცნიერები მსოფლიოს 10 ქვეყნიდან ჩამოვიდნენ. ლექსიკოგრაფიის სხვადასხვა მიმართულებებზე 150 სპეციალისტი 5 სექციაში მუშაობდა. ყველა მონაწილეს დღეს სერტიფიკატი გადაეცა. სიმპოზიუმის ფარგლებში მოხდა ლექსიკოგრაფიული პროექტების პრეზენტაცია, გამართა დისკუსიები და ჩატარდა საჯარო ლექციები. სიმპოზიუმის მიზანი საქართველოსში ახალი ტიპის ლექსიკონების დანერგვა, ქართული ლექსიკოგრაფიის ისტორიის კვლევა და ლექსიკოგრაფიის განვითარების სტრატეგიის შემუშავებაა. დღეს ჩვენი მეცნიერების წყალობით და ძალისხმევით ხდება ის, რომ ყალიბდება არა მხოლოდ ახალი ლექსიკონები, ახალი სხვადასხვა ტიპის ელექტრონული და ონლაინ რეჟიმში და ასე შემდეგ, არამედ ტერმინოლოგიური ლექსიკონები, რაც მეტად მნიშვნელოვანია სხვადასხვა დარგის სპეციალისტებისათვის და იმავდროულად ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში სტუდენტთა აღზრდისათვის. თემატიკის სიმპოზიუმი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქართული, აი ყველანაირი ენა პირველ ყოვლისა და ყველაზე მისაწვდომი რო არის ხალხისათვის, ვთქვათ, ეს არის ლექსიკონებში ასახული ყოველთვის. როგორიც უნდა თეორია არსებობდეს, ძალიან მნიშვნელოვანი და სხვა, ვერაფერი შეედრება სწორედ ლექსიკონებს. ლექსიკონები მრავალმხრივი უნდა იყოს და მრავალნაირი.